ბატონო გიგა, შეიძლება შეიძლება დიპლომი მომეწოდოთ? ხლავა, ამ რაულ ნაგუგმანის დოკუმენტს როგორ დაგიმალო? მადლობა. როგ ვითხრათ, თუ შეგიძლიათ, ლექტორის გვარის დასახელებას არ გთხოვთ საერთაშორისო სამართალში ნიშანი რა ყავდათ? არ ვიცი, წერია და ნახეთ. ხო და ნახეთ რა, ანუ ხო არ გეზარება, სუ არის რაღაცა 15 საგან ჩამოთვლილი, ხო? თქვენი მითხარით, რა მიწერია არ მახსოვს. სამიანები მყავს სამწუხაროდ. კარგი, ბატონო შალვა, ანუ რატო ვერ პოულობთ იცით? საერთაშორისო სამართალს საერთოდ არ სწავლობთ? თქვენი დიპლომის შესაბამისად